მისმინე, რაიან, შემდეგში აუცილებლად წაგიყვანთ ფართიზე, მაგრამ დღეს მხოლოდ გოგოები მივდივართ. კარგი რა, დიანა გვთ ხო არ მინდა სახლში წასვლა. ნახე, ნახე, აი ეფლირტავება. ვაიმე ნეტა სმაილი შემოვიდეს ახლა. იმედია არა. რაიან, გეუბნები, ეს მეორედ ვეღარ მოხდება, თორემ ჩვენი მეგობრობა დასრულდება. აქ რა ხდება? ვაიმე, ახლა რაღაც მოხდება. გამარჯობა სმაილ. სმაილ, ყველაფერი კარგად არის, რაიანს უბრალოდ ჩვენთან ერთად უნდოდა წამოსვლა ფართიზე, მაგრამ ვუთხარი რომ ვერა, რადგან მხოლოდ გოგოები ვიქნებით. მომისმინე სმაილ, ეს რაიანი არ მომწონს. ხო, ამბობს რომ მისი მეგობარია, მაგრამ ეფლირტავება. ვაუ, რა მაგარია კარინა, მომწონს. ხომ გითხარით იმას ჯობია ხო? არა. ჯანდაბა ძალიან მაგარია, თან რა კარგად ცეკვავს. აი, ეს აიღე. მეგობრებო, მოგეწონათ? ძალიან კარგი იყო, საუკეთესო ხარ. საუკეთესო ხარ. აბა, ტაში დამიკარით. რაიან, ძალიან მაგარი ხარ. ხო, ვიცი. მისმინე, ისე კარგად ცეკვავ, შეგიძლია მასწავლო. კარგი, რა პრობლემაა? მწვანე, ჯერ ერთი პირველი მე ჩავეწერე, ხო, რაიან? ქერა, ამ თვეში 1500-ის ღირებულების საჭმელი შეჭამე. სტელა, შენ 1000-ის და ჟენია, შენ 300-ის. აბა, როდის გადაიხდით? მისმინე, აი ეს ჩვენი შეყვარებულები გადაიხდიან მალე. ხო, ძალიან მდიდრები არიან. ამიტომ შეგიძლია ახლა ლატეები გაგვიკეთო ვალად. გოგოებო, თქვენი მდიდარი შეყვარებულები სად არიან? მათ ვერ ვხედავ, მეც ვეღარ გასესხებთ. მისმინე, აი ეს ჩვენი ბიჭები ძალიან მდიდრები არიან და საერთოდ მანქანებიც დადიან. ხო, ხვალ მოვლენ და გადაიხდიან. ამ სკოლაში არ დადიან, იმიტომ რომ უნივერსიტეტში არიან. გოგოებო, ხვალ თქვენი შეყვარებულები მოვიდნენ, ყავა შევკვეთონ და მთლიანი ფულიც გადამიხადონ. აი ეს არა შარი გინდა? ხვალ სერიოზულად დაგელაპარაკებიან ბიჭები. ჯანდაბა დიანა, ისევ აგვიანებ, აღარ გვექნება ვარჯიში? უთხარი რომ იჩქაროს, მის გარეშე მოსაწყენია. ხო, აი ისე უკვე ნერვიულობს. ბანი, შეგიძლიათ გვათხოვოთ ფული ლატესთვის? ხო, ხვალ ჩვენი ბიჭები გიყიდიან ლატეს. აი ისი ძუნწია, არ გვასესხა. გოგოებო, დაურეკეთ თქვენ ბიჭებს და უთხარით რომ მოვიდნენ და შეგიკვეთონ ლატეები. კნოპა, სად არის? დიანა, როდის მოხვალ? უთხარი რომ უკვე ლატეს ვუკვეთავთ. აი ეს ოთხი ლატე. რას გულისხმობ გოგო? უკვე რა გოგო? საკმარისი გოგოები გვყავს სკოლაში. კარგი, მოდი. თქვა რომ მარტო არ მოდის. რა? აბა ვისთან ერთად? ვიღაც გოგო, არ ვიცი, თქვა რომ მოვა სკოლაში და ახსნის ყველაფერს. აი ეს ხუთი ლატე. ვაუ, ხუთ ლატეს უკვეთავენ სამი ადამიანისთვის. ჟენია, დედაშენს მიწერე, იქნებ გადმოგირცხოს ფული. მე რატო? იმიტომ რომ გუშინ გვასესხა ფული. ხო, ჯანდაბა გოგოებო, შეყვარებულები გვჭირდება რომ გადაიხადონ ჩვენთვის. გოგოებო, ყავაზე გპატიჟებთ. მადლობა აის, მადლობა აის, საუკეთესო ხარ. ნერვებს მიშლიან და ჩვენ ლატე არ გვაქვს დღეს. მორჩა წესით ყველაფერი გითხარი, მაგრამ თუ რამე შეკითხვა გაქვს დარჩენილი, შეგიძლია მითხრა. გასაგებია, კი, ერთი შეკითხვა მაქვს სიმპათიური ბიჭები არიან ამ სკოლაში? კი, მაგრამ ყველა დაკავებულია უკვე. წამო, გაგაცნობ ხალხს. დაკავებული, მალე აღარ იქნებიან. ამ სკოლაში გვყავს ლუზერები, ფეხბურთელები, კალათბურთელები და ჩემი შეყვარებული კალათბურთელია. აი, ჩვენი კალათბურთელები. ჩემი შეყვარებულია აი ეს ყვითელი ფორმა რომაცვია. მაგარია არა? კი. სმაილ, გამარჯობა. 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 ეს ვინაა? ბიჭებო, გაიცანით, ეს არის მია. გამარჯობა. კარგი მია, გაიცანი, ეს არის სმაილი, ჩემი შეყვარებული, ტიმური კნოპას შეყვარებული და მაქსი მერის შეყვარებული. აა, გასაგებია და კნოპა და მერი ვინ არიან? კნოპა და მერი არიან ჩირლიდერები ჩემს გუნდში. დიანა, ეს ვინაა? მოკლედ, სმაილ, დედაჩემის მეგობარი მოვიდა და მოიყვანა მისი ქალიშვილი, ეს დაიღალა და მითხრა რომ სკოლაში წამომყოლო და ხო და წამოვიყვანე. დიანა, შენი მეგობარი გელოდება. კარგი სმაილ, მია და მე კაფეში მივდივართ, გნახავ? კარგი. მია, წავიდეთ? ჩვენი სკოლის კაფეს დაგათვალიერებინებ. მია. ხო, წავედით. მოკლედ, ვიცეკვე და ლუზერებიც კი ტაშს მიკრავდნენ. მაგარია რაიან, ძალიან მიხარია. მეც მიხარია, ზოგიერთმა გოგომ სწავლებაც მთხოვა. რაიან, გამარჯობა. იცი რა, ორი ბილეთი მაქვს კინოში. გინდა ჩემთან ერთად წამოხვიდე? ლეილა, ჯერ არ მინდა შენთან ერთად კინოში წამოსვლა. მისმინე მწვანე დაკავებულია და მის შეყვარებულთან შარში იქნები და მე თავისუფალი ვარ. ლეილა, მან გითხრა, რომ ჯერ შენთან ერთად კინოში წამოსვლა არ უნდა. ახლა ის მხოლოდ ცეკვაზე ფიქრობს. და ეს არის ჩვენი კაფე. ძირითადად აქ ვართ ხოლმე. გამარჯობა გოგოებო, გამარჯობა. გამარჯობა დიანა, შენი ლატე გაცივდა უკვე. დიანა, ამ გოგონას გამო დააგვიანე? ეს არის მია და რაღაც დროის განმავლობაში ჩემს სახლში დარჩება. თქვენ ბანის ჩირლიდერები ხართ? დიანა, არ მესმის, ეს შენი ახალი მეგობარია? არა, კნოპა, დედაჩემის მეგობრის ქალიშვილია. და აქ რამდენიმე კვირით არის. ეს გოგო ვინ არის დიანასთან ერთად რომ მოვიდა? იმედი მაქვს ჩვენთან არ ისწავლის. ხო, ვერ ვიტან, როცა ახალი გოგოები მოდიან სკოლაში. პროვასტი, მე აქ ვარ და ბურგერი მინდა. აა, ხო, აი ეს ბურგერი. შეგვიძლია ფართი გვქონდეს ჩემს სახლში, ვინ მოხვალთ? დიანა, მიხარია შენი ნახვა. რაიან, მე ფლირტავები? რა? რაიან, შენ ხომ ჩვენი მეგობარი ხარ? რაიან, ეს მეორედ აღარ უნდა მოხდეს. ხომ იცი რომ მე სმაილი მყავს? დიანა, ბოდიში, უბრალოდ ლეილა არ მეშვება და არ ვიცი რა ვქნა. რაიან, ასე არა რა თქმა უნდა. გოგოებო, ფართი, ვინ მოხვალთ დღეს? ხო, ყველა მოვალთ. მისმინეთ გოგოებო, ვინმეს არ შეგიძლიათ მათხოვოთ ჩირლიდერის ფორმა, ძალიან მაგარია. ეგ ჩემი ლატეა და ჩირლიდერებს აცვიათ ჩირლიდერების ფორმა. აი ეს არ მესმის ყველა ბიჭს, რატომ ეშინია ჩემი, რა მჭირს? ლეილა, ჩემი აზრით უბრალოდ უფრო კეთილი უნდა იყო, შენ და იანა ორი ვირთხა ხართ. აი ისეც გარედან ჩან ვარ ვირთხასავით, თორემ შინაგანად კეთილი და ფუმფულა ვარ. ლეილა, შენ კაქტუსისავით მწარე ხარ და ბიჭებს უბრალოდ შენი ეშინიათ. არა უშავს, რაიანი ჩემი გახდება. დღეს ისე კარგად იცეკვა. არა ლეილა, მე ცეკვა არ მინდა. აი, სად არის ჩემი ბურგერი? პროვასტი, არ გინდა სამი ლატე გვიყიდო? ვალში. კი, შემიძლია. აი, ეს სამი ლატე. პროვასტი, რა? კარგი, ხო, ხუმრობ. აი, ეს დაივიწყე. მასწავლებელო მაიკ, აქ რატომ მოგვიყვანეთ? კაფეში გვინდოდა წასვლა. ხო, მე ლატე მინდა. იქნებ მასწავლებელმა მაიკმა რამე უნდა დაგვალვალოს. მეგობრებო, აქ კარგი საქმის გასაკეთებლად შეკრიბეთ. ალბათ აქ ყველა იცით, რომ მე ცხოველები მიყვარს. ზოგი სახლში ცხოვრობს, ზოგი კი თავშესაფარში. უი, რასაწყენია მასწავლებელო მაიკ და როგორ დავეხმაროთ? მეგობრებო, რა თქმა უნდა შეგიძლიათ დახმარება. ახლა თავშესაფარში 140 ძაღლია, რომლებსაც თქვენი დახმარება უნდათ. 140 ძალიან ბევრია. და რა უნდა გავწმინდოთ? ჯიჯი, ამას კეთილი საქმის გაკეთება ქვია. აბა ვინაა მზად დასახმარებლად? მასწავლებელო მაიკ, რა თქმა უნდა ძალიან მიყვარს ცხოველები, მაგრამ არ მინდა რომ ავწმინდო მათი, ხომ იცით? სახლშიც კი არ ვაკეთებ მაგას. მასწავლებელო მაიკ, მე ვარ მზად დასახმარებლად, თან ცხოველები ძალიან მიყვარს. კარგია კოსტა, ყოჩაღ. მოკლედ ხვალ ყველა დილით 6 საათზე ადგებით, თავშესაფარში წახვალთ და იქ ოვრობას დაასუფთავებთ. საშინელი სუნი გვექნება. გოგოებო, დაწყნარდით. აბა რა გგონიათ, რომ მხოლოდ ფრჩხილებზე უნდა ისვათ ლაქი? და მეგობრებო, საჭმელის და წყალის წამოღებაც არ დაგავიწყდეთ, რადგან მთელი დღე იქ იქნებით. ძალიან მაგარია. ხო, ჩვენ ძაღლებს დავეხმარებით. გოგოებო, მოდით ბოლო გაკვეთილი გავაცდინოთ, მაინც ლიტერატურაა. დიანა და მიაც იქნება ფართიზე ჩვენთან ერთად? გოგოებო, ხო, რამდენიმე კვირა ჩემთან უნდა იცხოვროს. იჩქარეთ, მინდა სახლში წასვლა. დიანა, იმედი მაქვს შენი საუკეთესო მეგობარი არ გახდება. არა. გოგოებო, წვეულებაზე წამიყვანთ? დიანა, მე მგონი რაღაც რაიანს მოსწონ ხარ. მისმინე რაიან ხომ გაგაფრთხილი ამ ყველაფერზე და ვერა, იმიტომ რომ ფართი გოგოებისთვისაა. გოგოებო, მე თქვენი მეგობარი ვარ, გავერთობით. ჰეი, არ გესმის? ეს ფართი მხოლოდ გოგოებისთვის არის. მისმინე რაიან, სხვა ფართიზე აუცილებლად წაგიყვანთ, მაგრამ ეს მხოლოდ გოგოებისთვის არის. სხვა დროს იყოს. კარგი დიანა, გთხოვ, არ მინდა სახლში წასვლა. ნახე, როგორ ეფლირტავება. ნეტა ახლა სმაილი შემოვიდეს. იმედია არა. რაიან, გეუბნები, კიდევ ერთხელ მოხდება ეს და ჩვენი მეგობრობა დამთავრდება. აქ რა ხდება? ვაიმე, ახლა რაღაც მოხდება. გამარჯობა სმაილ. სმაილ, ყველაფერი კარგად არის. რაიანს ჩვენთან ერთად უნდოდა ფართიზე წამოსვლა, მაგრამ უარი ვუთხარი, რადგან მხოლოდ გოგოები ვიქნებით. მომისმინე სმაილ, ეს არ მომწონს. ხო, ის ვითომ მისი მეგობარია და ამ დროს ეფლირტავება. მომისმინე რაიან, წამოდი, ვილაპარაკოთ. კარგი სმაილ, ანუ დიანა შეიძლება წამოვიდე. რაიან, დაწყნარდი. სმაილ, არა უშავს, არ არის საჭირო საუბარი. დიანა, ხო არ დაგავიწყდა რომ დანიშნულები ვართ. მიდი, ადექი, წავიდეთ. ხო, წამოდი. ჯანდაბა. და ახლა რა მოხდება? რაღაც ცუდი. გოგოებო, შეხვედრამდე. დიანა, არ ჩაერიო. ხელები გამიშვით. აბა სმაილ, რა ხდება? ჩემი შეყვარებულისგან თავი შორს დაიჯირე. მე მეგობარი ვარ და რჩევებს ვაძლევ. კარგი, მე მოგცემ რჩევას, ჩემ შეყვარებულს შეეშვი. შენი რჩევები მაინც არ ჭირდება. მე აქ ვყავარ, მისი შეყვარებული. მისმინეს მალაჩხუბი არ გინდა გთხოვ, რაიანს უკვე ყველაფერი ვუთხარი და ამას აღარ გააკეთებს, ხო რაიან? აღარ გააკეთებ. მე რა დავაშავე, უბრალოდ მეგობრული ვარ. შენი ხელების დიანას ფეხებზე დაწყობა მეგობრული არ არის. სმაილ, დარწყნარდი ყველაფერი ავუხსენი, რაიან, ხომ გაიგე? დიანა, მასთან ერთად დრო აღარ გაატარო. რას გულისხმობ, დიანა და მე მეგობრები ვართ. ძალიან მაღიზიანებს. მისმინე რაიან, ახლა კარგი დრო არ არის იმისთვის, რომ სმაილს შეახსენო, რომ მეგობრები ვართ. დიანა, რა მოხდა? მივდივართ თუ არა? თუ გაკვეთილს ვესწრებით? ხო, დიანა, წავიდეთ. სმაილ, დროა წავიდეთ. არსად აღარ მივდივართ გოგოებო, ვესწრებით ლიტერატურას. მეგობრებო, თქვენ დიანაზე ცუდ გავლენას ახდენთ. დღეიდან მორჩა წვეულებები. მოკლედ, დღევანდელი დღე საუკეთესო არ იყო. კარგი, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ. კარგად. მომისმინე სმაილ, დიანას ასე ნუ ელაპარაკები, ჩემი მეგობარია და დავიცავ. არა, ამას არაფერი არ ესმის. სმაილ! კარგი, ვაიმე ახლა უნდა წავიდე და გავაშველო ეს ჩემი შეყვარებული და ჩემი მეგობარი.